მოგესალმებით, ჩემო ლამაზებო, ჩემო კარგებო, ჩემო საყვარლებო, გოგოებო და ბიჭებო. Да, დღეს ჩვენ გავაკეთეთ ესეთი გაშლა, წინა გაშლა გავაკეთენე რა მელის ფინანსებში და კარიერაში, ხო? ეჭვის ანუ თქვენ რა გელეთ, ჩვენ რა გელეთ, ხო? ფინანსებში და კარიერაში და ეხლა ცალკე გავაკეთოთ ჩვენ პირად ურთიერთობაში, ხო? ანუ პირად ცხოვრებაში, მოდეთ ასე ვთქვათ, პირად თქვენ პირად ცხოვრებაში რა იქნება ახალი ერთი თვის განმავლობაში, რა ცვლილებები შეიძლება იყოს, ხო? ნახოთ ახლა როგორ განვითარდება. ვისაც არ უყვარს გრძელი გაშლები, მე ვერაფერს ვერ გიშველი თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ აქ სხვანაირად მუშაობთ და როსან ჩვენ ახლა აქ ღრმად უყურებთ თემებს, ამას вам ვეუბნები ახალ შემოსულ ადამიანებს, მოგესალმები თქვენ თალკე. მაგრამ აქ ცოტა სხვანაირი გაშლები გვაქვს ჩემო ძირფასებო. Так, დავიწყოთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორ გავაკეთებ, იცით? ცალკე გავაკეთებ ეხლა ვინც გამოვა, თუ გამოვა ახლა დედოფალი, იმას ნახავ, თუ გამოვა მეფე, იმას გამოვა, რომ არ ბიჭებს და გოგოც იყოს, ხო? იმიტომ რომ ახლა ბიჭები სულ მინაცყენდებიან ხოლმე, რომ სულ გოგოებს და გოგოებს და ჩვენს გვინდა და ისი კარგია გოგოებო, უნდა ბიჭებსაც დაუთმოთ ჩვენ დრო, რატომ და იმიტომ რომ ისწავლონ ბიჭებმაც. მე ძალიან მივესალმები სხვათაშორის ამ კაცებს, ვინც ცდილობს შეისწავლოს ურთიერთობა, იმიტომ რომ რა არის, იცით, ახლა ყველაზე რთული არის აი ეს თემა ურთიერთობის და პირადი ცხოვრების, იმიტომ რომ თუ პირადი ცხოვრება არ არის დალაგებული, ну, в любом случае გოგოებისთვის არის დიდი პრობლემა, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი არ ვიხარია, მაგრამ ბიჭებისთვისაც გეუბნებით, იცით რატო? იმიტომ რომ კაცები უფრო არიან, როგორ იცით, ახლა ქალი მაინც ემოცია, კაცი არის საქმე, კაცი აქ დალაგებული ყველაფერი და რო შემოდეს ემოცია, აი გრძნობა, აი ყველაფერი ეშლებათ, იმიტომ რომ მართლა, იმიტომ რომ არიციან რა, როგორ მართონ ამ ემოციას გაეგეთ და ანუ არიან არეულები და ეს მე აღიზიანებს, მე რეგინი გადიან ურთიერთობიდან, ან შედიან თავის იმაში, რა ქვია, საფიქრებელში, თუ როგორ ვთქვათ, მიდიან სიმართლეში და მე ჩვენ ვფიქრობთ, რატო როგორ წავიდა, რატო უყვარვა, რა უყვარვა და კიდე кайტარო გვაქვს, ხო? Так, ნახოთ, აბა, დღეს ახლა რა ვინ მოვიდა ჩვენთან და როგორი. Так, ნახოთ, ახლა ჯერ გვაძებნოთ ჩვენ, ვინ გამოვა პირველი. ვინც გამოვა პირველი, ის იქნება პირველი, ხო? ვის უფრო სურს გაიგოს და მოგიყვეს. აჰა, ну, რა თქმა უნდა, გუკ. აჰა. გამარჯობათ, მეფეც მოვიდა. Да, გოგოებო, აქ ვისი თემა იქნება ახლა დღეს, ნახეთ სიგნიფიკაციაზე. რაც ეხება თქვენ გოგოს, რაც ეხება თქვენ, ახლა აქ გამოვიდა ახლა რა თქმა უნდა პენტაკლების დედოფალი, ეს თქვენ რაღაც, ну, სულ მუშაობს. საქმიანი ქალია, რა თქმა უნდა, ხო, მაგრამ რაღაცა დარდი გაქვს თქვენ, რაღაცა ვიღაცა გენატრებად, ვინ გენატრებად, რა თქმა უნდა, ბატონი ჩვენი, აქ შეიძლება სიტუაცია იყოს, როგორი იცით, როცა თქვენ არა გაქვთ ახლა ურთიერთობა და შეიძლება გამოვიდა, როგორი იცით, აი ამ ბატონის ბრალია. რაღაცა დაანგრია, რაღაცა შეიძლება ვიღაცა მიიღო ესეთი მესიჯი, რომელმაც ძალიან გული ატკინა ამ ქალს, ხო? ძალიან გული ეტკინა, სხვათაშორის შემიძლია გითხრათ. აქ არის დიდი ხნის პაუზა, მაგრამ რაღაცა შანს ეძებთ, ხო? და რაღაც ესეთი თემა არის, რომ აი რაღაცა ან ну, ак როგორი ситуация, იცით? თქვენ შეიძლება ერთმანეთისგან იყოთ შორს. აქ მოხდა როგორი ситуация, ხა ვაგეხსნით, ნახეთ. ეს ქალი მართლა ბევრს მუშაობს, აი
სუც თავისი საქმეს ძალიან კარგი მაგარი როგორ თქვა მასწი როგორ არის ну თავისი საქმე იცის ასე თქვა ხო აქ მოხდა რა თქვენ შეიძლება ელოდებოდეთ ამ ადამიანს ან უნდა მოსულიყო ან მისგან დაუშვათ რაღაცა მესეჯის ელოდებოდეთ ან ისე ელოდებოდეთ დაუშვათ ამ ადამიანს იმიტომ რომ დიდი ხანი შეიძლება არ ქონდა თქვენ შეხვედრა ხო და უკვე აი როგორ არის იცი აქ როგორი თემა რომ გრძნობა გაქვთ ელოდებით ამ ადამიანს აი სულ რაღაცნაირად აი როგორ არის იცი მაგრამ ამან რაღაცა ისეთი გააკეთეთ ან რაღაცა გითხრათ ან თქვენ ახლა ელოდებოდით დაუშვათ და ხო იცით რომ ადამიანს ელოდები რომ უნდა ჩამოვიდეს სიტყვაზე და ეს ადამიანი გეუბნება რომ აი ვერ ჩამოვალ დაუშვათ ხო თქვენ ხართ განწყობილი ან დაუშვათ ელოდებით რომ რაღაცას მომწერს რაღაცას გამაგებინებს და დაუშვათ ახლა ისეთი რაღაცა მოგწერათ რომ საერთოდ რა ნუ რა არის ხო ძალიან გეწყინეთ ან რაღაც ანუ აქ მართლა შემიძლია გითხრათ რომ ადამიანმა თავისი მესიჯი თავისი ან რაღაცა გითხრათ ისეთი რომ თქვენ მართლა აი ძალიან რაღაცნაირად გული გეტკინათ რა აი ხო იცით როგორ აი ელდა რო გეცემა ეგეთი რაღაცა რომ ну მართლა რომ ძალიან მოიწყნა გული გეტკინათ რაღაცა რაღაც თავისი რაღაცა ქცევით ამ ადამიანმა გული გატკინათ რა ეგეთ იმიტომ რომ აი ზუსტად ეგ არის რომ ელოდებით ამ ადამიანს მაგრამ როდის მოვა როდის ჩამო როდის შეიცვლება თქვენი სიტუაცია არ იცით ანუ ფიქრობთ მაგრამ არ იცით შეიძლება აგერ დაროსაც უყურებთ შეიძლება ვიღაცა თვითონ ახლა დარო იცით შლიტ სულ მოლოდინში ხარ სულ უყურებთ როდის ჩამოვა ეგ ეს ადამიანი რა ვიცი რაღაცნაირად ულსკენ თქვენ ახლა აქ მართლა სულ მუშაობთ სულ რაღაცას აი სულ რაღაცას ელოდე მოლოდინში ხართ გაიგეთ აი ეგეთ რაღაც ეს იწელება და უკვე მართლაც ახლა ნუ დაიღალეთ მისი ლოდინით რა და ამან რაღაცა ესეთი გითხრათ რომ მართლა გული გეტკინათ რა მართლა გული გეტკინათ და უკვე თქვენ თვითონაც იცით როგორ ხართ აი უკვე არ ვიცი რანაირად ახლა ნუ იქნება აღდგება ეგეთ თემა და მაგრამ აქ კარგი აჰა ოჰოჰოჰო რა საინტერესო არის ну გოგო აქ არის ერთი თემა შეიძლება ვიღაცა გათხოვილი ხარ და ну ან თქვა ქმარსელოდება არის ეგეთი ალბათობა იმიტომ რომ ახლა მაინც ახლა იმპერატრიცა ახლა ხო და აქ იცვლება აქ ისეთ რა საინტერესო რამე აი თქვენ რასაც არ ელოდებოდეთ აი გაკარტო გოგოებნება ნახათ აქ ხდება რა აი ეს ხო მოხდა ეს ბაშნა საერთოდ რა არის ეს ანუ ну კი ბატონ აი ამ შემთხვევაში როგორც ელდასავით რაღაცა ან რაღაცა გაიგეთ თქვენ ისეთი რაღაცა ამ ადამიანზე რამ აი უცბად რაღაც ელდასავით არ მოველოდე ანუ რანაირად მოხდა ეს ყველაფერი ხო ან შეიძლება გზიდან რაღაცას თემები აი ну აქ ბევრი სიტუაციები შეიძლება ვთქვა ან რამე საიდუმლო გაიგეთ რაღაცა რასაც არ იცოდეთ ხო აქ შეიძლება ისეც ვთქვათ რომ ადამიანი რაღაცა შეიცვალა ისე როგორც თქვენ არ ელოდებოდეთ და ну გიკვირთ ხო მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება კარტა რას მეუბნება ისეთი რამე რასაც არ ელოდება ეს ქალი აი ის მოხდება მე გეუბნები აქ რაღაცა იმ ხელად ცვლილება ხომ ნახავ ჩვენ რა იქნება ხო მაგრამ აქ თითქოს ახლა დატრიალდება ბედის ამბავი ისე რომ თუ და ეს ადამიანი ძალიან შეიცვლება. აი ეს თქვენი კაცი ძალიან შეიცვლება. ან ძალიან რაღაცნაირად რო ნახათ ახლა მე-20 არკანი მაგას ამბობს, ყოველთვის რომ რაღაცა დიდი ცვლილება მოხდება ამ ქალის ცხოვრებაში, რომ არც ელოდებოდა ისეთი დიდი საბედო ნახათ ორი კარტი, რომელიც გვეუბნება რომ რაღაცა სერიოზულად შეიცვლება. აი ეს კაცი თითქოს როგორ არის იცით ფიქრობდა ანუ პასუხისმგებლობას იღებს თქვენ ანუ სტაბილურობაში შემოდის ანუ ან მიხვდა რომ თქვენ მისი საბედო ქალი ხართ ანუ აქ რაღაც სხვანაირად წავა საქმე გოგოებო და ბიჭებო და კი აი ნახეთ სუფთა სიყვარულით მოდის ეს ადამიანი მაგე რაღაც არჩევანის წინ იდგა დიდი ხანი იყო არ იცოდა როგორ თავისთავად შეიძლება ბრძოდა მაგრამ მოხდა ისეთი რაღაცა რომ ამან რაღაცა აი ამ სიყვარული ამ მიჯაჭვლება
ხოიც ჩემი საყვარელი სიტყვა. ძალიან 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 ბევრი ბრძოლა ქონდა ამ ადამიანს. ხვათაშორს მართოთ იჯდა. აი ეს მართოთ ყოფდა თუ დაუშვა დიდი ხანი ეს ადამიანი ან გულს არ გიხსნიდა, ან არ გეუბნებოდეთ, ან დუმდა, ეს კარგი იყო მისთვის. გაიგეთ, იმიტომ რომ მაგან ამ სიმართლეში მიხვდა რომ ეს სიყვარული, ეს ქალი არის მისთვის მნიშვნელოვანი და ეს ქალი მინდა მე სხვა ქალი არ მინდა და მე მზად ვარ პასუხისმგებლობა ავიღო ამ ქალზე. ანუ აქ ეს სიმართლე, ნახეთ, აი ეს ჩვენი საყვარელი მეფე მოვიდა, ნახეთ, ჩვენ რო გვიყვარს, ხო? ეგ იმდენი ხანი იჯდა ეს მარტოდ როცა იჯდა, მაგან მიხვდა როგორი მნიშვნელოვანი არის ეს სიყვარული მისთვის, გაიგეთ? ანუ ძალიან კარგი, აი გეუბნებით ყოველთვის გოგოებო, ჩემო სიხარულებო და ბიჭებოც კიდე. მაგრამ გოგოებო, უფრო თქვენ გეუბნებით. Ну, глоб. Ай, ак არის როგორი თემა. Роце მე თქვენ გეუბნებით, რომ თქვენთან, ай, роце დაუშვა თქვენ ხარტ პაუზაში, ან ფიქრობთ, რომ დამთავრდა, ან რაღაცა იჩხუბეთ, ну, რაღაცა მოხდა, ხო? Ну, ხარ თქვენ და ну, глоობთ, ну, ну, ზიხარ ამ ენერგიებში. ეს ენერგია არის ძალიან როგორი ისა. Ану ეს ენერგია როცა არის გაშლაში, ეს იმას ნიშნავს, რომ არსადაც არ წავა, ვერ წავა, იმიტომ რომ გასავლელი გაქვს თქვენ გზა. გაიგეთ? აი ჯაჭვებით ხართ მიბმულები ერთმანეთზე, გაიგეთ, რომ აქ არ შეიძლება სხვანაირად. მაგრამ თუ თქვენ 24 საათი ამაზე იფიქრებ და იტირებ, იფიქრეთ, მაგრამ იფიქრეთ, როგორც აი ტკბილად, თბილად, ყველანაირი ლანძღვის გარეშე. უბრალოდ თქვენი საქმის დაკავდით. Всё, гаушот эс энергия, эс энергия. Цартвит, геубнебит су, ну азлет ай асе хрмат. Имидо ро ткуне адамянс аразлет уплебас ро трансформацияши шевидис да и пикрос. Эс адамяни ехла этқоба акарис ძალიან карги чкуяни вигаца гого да гогобино ме вицеро чеми гогоби ак винц арен чинтан су ძალიან чкуянები არიან და მართლაც геубнебит ро აი აქ ენერგია ხო წაართვით, ხო თქვენ საქმეშიც ეს ენერგია ხო გაუშვით, ხო? აი რაღაცნაირად აი სხვანაირი თქვენი აზროვნების შეიძლება ზოგმა მედიტაციებიც გააკეთეთ, რა ვიცი მე, ყველაფერი ახლა მე უკვე დავიწყე ხა ქართულად უკვე და სულ მალე მოგაწოდებთ მედიტაციებს, მაგრამ აქ რა ხდება, იცით? კაც მიეცი თქვენ უფლება, რომ თქვენი ენერგიის გარეშე ყოფნაში ამან გაანალიზა და მიხვდა, რომ ეს ქალი ეს ქალი მინდა მე. ეს ქალი ვისთანაც მე მინდა ვიყო და ეს ქალი არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. მაგაში მოხდა ტრანსფორმაცია. აი როცა გამოდის მე 13 არკანი, ეს არის როცა ადამიანი შედის ტრანსფორმაციაში, გაიგეთ და როგორც იყო, ისე უკვე აღარ შეიძლება რომ იყოს და ცვლის რაღაცას. აი აქ არის მე-20 არკანი. ეს იმას ნიშნავს, როცა უკვე ნახეთ, გამოვიდა ბაშნია, ბაშნიას დროს ახლა რა ხდება? ანუ რაღაცა ცვლილება, აქ რაღაცნაირად უკვე ეს გამოცდილება, რომელიც აქ რჩება და რაც არ არის საჭირო, ის მიდის და მერე მოდის მე-20 არკანი. მე-20 არკანი იმას ნიშნავს, რომ უკვე მოხდა ეს ტრანსფორმაცია, უკვე რაღაცა შეიცვალა, უკვე აღდგენას, აღდგომას, რა ვიცი მე, აი ესეთ რაღაცას ნიშნავს, როცა ადამიანმა გამოიარა ეს გზა და უკვე ხდება, რომ აი სუ სხვანაირი აზრებით არის, ხო, ადამიანი და აი აქ ზუსტად ეს დღე და ღამე ფიქრობდა თქვენზე. ამ ადამიანს ჰქონდა ის საშუალება, რომ მაგას ეფიქრა და მიმხვდარიყო, რომ მე მართლა არ შემიძლია ამ ადამიანის გარეშე. მე მართლა ეს სუ სხვანაირად შევხედე, სუ სხვა თვალით შევხედე მე ამ ქალს, გაიგეთ? ანუ მე უკვე ამ მართოდ ყოფნამ გამაგებინა ის, ვინ არის ეს ადამიანი ჩემთვის. გაიგეთ რა ხდება? აი აქ მართლა ძალიან დიდი სამუშაო გააკეთეთ თქვენ და მიეცეთ საშუალება იმ ადამიანს, რომ მასაც ახლა გაევლო ეს თავისი საფიქრებელი. ანუ აქ კაცების ეს გოგოებო კარგია, ახლა ნუ ასე არიან განწყობილები ადამიანები, რომ მაგათ უნდათ რომ ცოტა ხანი ჩაიკეთონ და იფიქრონ, დაალაგონ თავისი აზრები, დაალაგონ, მიხვდნენ, გაიგეთ? და თუ ახლა ჩვენ ყოველ წუთში დაუწყებთ იმას ახლა რა ქვია, ну ან მაგაზე ეს ან ცუდი ფიქრით თუნდაც, აი როგორ ანერად გაბედა ეს იმის, ხო ხდებით ახლა ცუდი ენერგიები არ გაუშვოთ, მიეცეთ კარგი საშუალება, რომ იფიქროს იმ ადამიანებმა, უნდათ მაგათაც გაანალიზება სიტუაციას და თქვენ თუ მაგას არ მისცემთ, იქნებით სულ ასე თქვენს ნერვებმოშლილი და ისეც, ანუ არაფერი არ დაალაგდება ჩემო სიხარულებო, ხო?
ხოხდებით ახლა მე მგონი მიხვდეთ ახლა მიმიხვდეთ უკვე რასაც გეუბნებით მე თქვენ. მოდით ახლა ვნახოთ. Да, бич зрацы хэва, ну бич ебут кэнс михтут. Хо, мем гони ахла, ну арали сачиру, мэт кэн тэс ахла цалкэв ткуа, им тэру ахла ткэн цухтэ битру, эс, ну масэти цули лебэми, мидэс ткэн цгулчиц, хо. Им тэру, да даме танкмэт, ра, ткэн цда цэрэт, гогу эбс, ми цэрэт ахла. И цэ тра арис, ай, цанк арги икнэ бодэру, да уж тэхла, с гогу эбэ хо цэрэн тавис ганстэпс, хо. Ихат кое-нибудь бить его, то гина дамалит кое-нибудь сахеле, ве арак проблема вообще суд, куда ты хашет свалит, шет свалит. Убрать кое-нибудь азрит, квитро, а мы тихо, эртмани сдави хмаре, бит куда гогой бит, а весь азр скоит захен, раундат, рогу рундат, хоть эрен гогой бит, рогур ганицти, энда та весь история бита. Ткуэнс да цэрэ, тра, ру, ай, да ушу та ясе, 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 ру, гаак этот гогой бо, упрукает кое-нибудь азр, ру, чуэнс эхла, Ես ձանք արգի մոմենտի իկնել, բայք ետ ես հերիս երդ գվարի էր մանցի տախմարը բայն, դրո մարդլ ձնելի է, ռա մարդլ ձալին ձնելի է, գագեբա սայատու պսիխոլոգիս, կալիս դը կացես, ռա դա ռոցը իծի ձան ու ամրավից իկնել, մարդլ Պատարամ այմ ագալիցս գետք ուտեղա դավուշու թկեն գաղակետ վախշամի սիտուպասը դա թկենց մե ուղղլիս ան բիջ սրավից է սախոսիսախ այլ ադամիան սե ուբնե բիտրով ծամուդի մի սաչմել է գաղակետը ծամուդիվ ճամուդ, հո Իս ադամյանի գեղուբնեբ, զիզ դա արանարի ռիակցիա, կա տելևիզորտան, զան կոմպյուտերտան, զան տելեֆոն չի զիզ, հո գախվետ, իսև շեմուխոյդ, ուբնե ծամուդ, իրավ ճամուդ, Иди здесь хмасарихет. Раз еще бы такой галкой, раз день не мечет. Такой нахер раз это габраз дебит. Ими тоже раз кое мне хва. Гавак это раз кое мне тут мне джер моведи да, вот тут мне джер гид харида. Шен если ги сайт у дарга интересы, пс мне раз вак это да. Шен физ гмо вам сад сулам чир деба мне арчам джебши диета завар. Хоси тут пазе. Маграм. Уку пикруп то ая нах ару парвар пати. Сарнце сасетия и сетия. Амн рос эс бичи дгеба. Модис дгебне. Ой, чем если харуло модив чамат. Тако да го неробмошли или хард, хо, ратом. Ехла, ан им цучи, роца ес бичи, ичда, им телефонче. Ис, рагацас у уребда, ик, рагацас у уребда, хо. Ехла, да уж, да рагаца информация скит хулубда. Ис, тако ен арз гисмен дат, им итом кейра, тако ен ару пар хард. Им итом кейра, тако ен ехла, тако ами магистус об нишнелу, им итом рук ацеби, ариен асе ацкобрива. Ту эр цакме сакетебен, все, ам эр цакме сакетебен. Эк шевида им программа, шек шевида им рагаца фильм сукурабс, ту цигнскит хулабс, ту рагаца сравидзе, бегбуртис рагаца сукурабс, хо. Магам, эс имас ар нишнавс, ру ткуэн мас ар уку архар, ан ткуэн эк патис аркцен. Ара, убрауд ари асети психика, психология асе кацебис, гайге, все, ну ари энеге тебе, хо. Магам, шен роца эс ариц, шен нерви улубда гиждеби да нерви гешлеба. Ру эсэ ги раскведа, роца ици, Убрал трассакетеп, мидихар, ткват, акетеп, шен сакмес, схварамес, шен анихеп, шен с телефон, да угуропен телефон, исро морчеба, гетукес, рот амуде. Ма ак, упадих с темлу базе, арали лапараки, акарис убрал, имазе, психология за лапараки, гайке, да просто, да и гетеп, магалитеп, шен миле, могу кот миллионы. Рот сашен, и цега, упро адвилия, олапер, эс патера магалитеп, могу кот. Так, кай, моды техла. Ра гели, ткуен эти три из гамалу баши, пират схору баши, мол, ты хлам нахуй. Так, а срах теба. Угу. А ну ткуен не рагаться на, ай, ну, академия не шелли вам, его, нерви улу баши, кулист кенаши, пираты схору баши, нахуй, так, ак дзандиди ганстеби, конда чему ламазе, бутилю, интони, ну, че, нахуй, хуй, хула, перегалак, нахуй, ты хлам. Так, а карис рогорицы, ткуэни гулистки вили, ткуэни нерви улуба, ткуэни... А ну си, эс арис, эс га, нахат, ткуэн гра гаму и ярат, эс гза, ха, чуэн ход кутру гелис, хо, мага, мага, сэ дек арте гаму вида, ромелиц ма чуэн эпс рац мидис, асю ткуат, хо, им дуру, ну, асэти, асэта, асэти гашла, ну, асэ, асэ мой индумис карте, ма, хо, Раз эс, ола пири, раз, ай сари гамовлили, эс сари ткани гамоцтай, хо, си варулис гамоцтай, хо, ану гамое ярит, гамоди харт, а ям дугомари обидан, гай гет, гамоди харт, им то раз гульск ткендат, раз эс нерви улубдит, раз гиндо дотро шецулили, хо, си варульши,
კი ბატონო, არჩევანი ეს გამოიარეთ, ეს დიდი გზა და დაგჭერთ ახლა თქვენ ეს ძალიან კარგი გამოცდილება და ახლა სიყვარულმა გაიმარჯვა აგმეში, აი, სიყვარულმა გაიმარჯვა. გენაცვალეთ თქვენ ჩემი, აი, ლამაზი კარტები ყოველთვის ასე როგორ მიდასტურებენ ყველაფერს, ხო? გაიმარჯვა, სიყვარული მა გაიმარჯვა აქ. აქ რაღაცა პერიოდი, რთული პერიოდი დამთავრდა, გაიგეთ? უკვე თქვენ აი ეს უკვე გაკვეთილი ჩააბარეთ, გაიმარჯვეთ, გაიგეთ? აქ მართლა კარგი პერიოდი დაიწყება. აი ეს თქვენი გაუგებრობები, ეს თქვენი შიშები და წავიდა, წავიდა. აი კარტი მეუბნება, კი ბატონო, ახლა ნახოთ რა იქნება შემდეგ. აი ნახეთ ცვლილება, ცვლილება იქნება, მაგარი. ეს ქალი, ნახეთ რა კარტი გამოვიდა შენ შემოგევლი მე. აქ არის როგორ თქვენ, აი ამ ტკივილში, ამ გაუგებრობაში, ამ ყველაფერში გამოიარეთ, ისეთი გაკვეთილი მიიღეთ, ისეთი აი ნუ ბუდიშკი ხდით. ანუ აქ ადამიანი გაიზარდა, აქ ადამიანი შეიცვალა. ანუ ეს არ იყო ტკივილი, გოგოები ჩვენ ახლა ხოშლიდით ამდენი ხანი რო იყო ტკივილები რაღაცები. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს წავიდა ეს ყველაფერი გაუგებრობა და შემოდის როგორ თქვენ აქ მე დარწმუნებული ვარ თუ ეხლა ჯერ არა იქნებით როგორ დაფასებული ადამიანი. ანუ თითქოს აქ მე დარწმუნებული ვარ, ახლა ვიღაცა გადაწყვეტ იმას რომ მე წავალ ახლა საფარი ხმახეროში, მე შევიცვლით მის ფერს, მე შევიცვლით თქვათ გარდიერობს, მე შევიცვლი რაღაცას ჩემ იმიჯს, მე ყველაფერს შევცვლი, მე გავიზარდე, მე უკვე როგორც იყო არ მინდა, იმიტომ რომ მე გამოვიარე, მე დავტოვე ეს ჩემი დარდი, ეს ყველაფერი იქ და ეხლა უკვე всё, აი ვცვლი ყველანაირად, ჩემ აზრებს ვცვლი მე, როგორც ფიქრობდი, აღარ ვიფიქრებ, როგორც მოქმედებდი, აღარ ვიმოქმედებ, მე ჩემი ფასი გავიგე, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი, ეს გამოცდილება, რაც მქონდა და ეს ტკივილი და ეს ჩემი რაღაცნაირად, აი მე არჩევანი გავაკეთე, როგორი მე მინდა ვიყო ისეთი ქალი, რომელიც თავის თავი უყვარს, რომელიც თავის თავს პატივს სცემს, რომელიც ახლა იცის თავისი ფასი და ეგ და რომელიც არის, აი მე გავიმარჯვე, მე გავიმარჯვე, მე ყველაფერს გაუძელი, მე გავიარე ეს გზა და ნახეთ ახლა აი თითქმარი ქალი გავხდი, გაიგეთ? მე ჩემი თავი მიყვარს, აი აქ ხოგეობნები თითქოს ადამიანმა მართლა შეიცვალა, ან შეიცვლება, ხო, რადგან ჩვენ მომავალს უყურებთ. მართლა ძალიან მაგარი თემა. აქ შეიძლება თქვენ ახლა ვიღაცა ახალ სამსახურს ნახავს, ან დაუშვით იმ სამსახურში, სადაც არის უფრო განვითარდება, ხო? უფრო იცით როგორ არის, აქ როცა შენ აი ამაზე როცა არ ნერვიულობ და შენ უკვე ირჩევ გზას, რომ მე თვითონ შემიძლია ვიყო კარგად, მე თვითონ შემიძლია ყველაფერი გავაკეთო, შეიძლება თუ დაუშვით დაშორდეთ ადამიანს, ან შეიძლება აქ არის კიდე ესეთი თემა, რომ შეიძლება ვიღაცა მართლა დაშორდა ქმარს და აი ამით ახლა თქვა თქონდა ტკივილი, მე არ ვიზახე რომ კარგ ურთიერთობებზე ვინ გამოდის, ხო, სიტყვაზე, მაგრამ ნუ არის ეგეთი მომენტები, თუ შეგიყვარდა ვიღაცა გამოხვალ აბარასე და მაგრამ აქ ყოველ შემთხვევაში ქალმა ახლა ძალიან მაგარი ენერგიებში, კი ბატონო, აი წინსვლა, წინსვლა, ნახეთ, შეხედეთ, პროსტა შეხედეთ, შეხედეთ. ანუ ყველანაირად ეს ადამიანი, ანუ აქ კარტი კიდე მაგას მიდასტურებს, რომ კი ბატონო, გამოვიდა ეს ადამიანი ამ მდგომარეობიდან, გახდა ეხა ანუ თავისი, ანუ ეს თუ იყავით თქვენ დამოკიდებული დაუშვით ფინანსებზე ან ვინმეზე, არა, უკვე თქვენ ეგაც გადაწყვეტ, ეგაც გადაწყვეტ, ანუ შეიძლება სამსახური ნახეთ, სხვა ხა ჩვენ წინა გაშლაში ხო ეს უცნობი მომენტები იყო, რომ რაღაცა ან ახალი სისწავლის, ან ახალი სამსახური, ან ახალი მდგომარეო, ხო? ხო ხდებით, აი აქ ახალ ადამიანი თუ იყავეთ თქვენ დამოკიდებული თქვათ ახლა ან ფულზე, ან რამეზე, ან ვინმეზე, ვინმეზე, აი აქ ხალე უკვე თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას, გაიგეთ? და ანუ რაღაც სხვანაირად მიდის, ახალი სხვა ცოდნა, გაიგეთ? ანუ გამოდის აი ამ მდგომარეობიდან, რომ იყო თქვათ ახლა ჩამოკიდებული ფეხებით და იყო დამოკიდებული ვინმეზე ან რამეზე, გაიგეთ რა ხდება? აი აქ ძალიან კარგი მომენტი გამოდის, კი ბატონო, კიდე, კიდე რა იქნება მაჩვენად, კიდე, კიდე. კი ბატონო, აქ კიდე როგორი მომენტია, იცით რომ
აქ იცვლება სიტუაცია, თუ დაუშვათ არ ჰქონდათ თქვენ თუნდაც პირად ცხოვრებაში და მე მგონი კარგად ჩანს ხო გოგოება, მოიცა აი აქაც ასე ვიზავრო აქ უფრო მეტი ადგილი იყოს. აქ არის როგორი მომენტი, იცით რომ თუ დაუშვათ თქვენ ნერვიულობდით, სულ ფიქრობდით წინსვლაზე, ხო? Да, арицодет райкнеба, а эс мидис эс ткони, ткват зала арконда, да, эти все говорю, он, а это ткват мелко зала арамак, арцими сиру ткват раме гавак эту ансадми, ай зала модис ткони, там гайге зала гемат эбат, а ну ткони сукола перед занкаргат, а ну академияне, а это ткват тысяча пасиба с хвана ирими его, имитором штавис гульши, შეუშვა სიყვარული, გაიგეთ? შეუშვა სიყვარული და ამ ადამიანთანაც ურთიერთობა ეცვლება. გაიგეთ? აი ნახა ადამიანთან და კიდევაც ამიდასტურა, კიბატონო. ეს ადამიანიც იმითო მეცვლება. ანუ აქ ხო თქვით, ჩვენ ნუ თქვა დაუშვათ სასიყვარულო თემებს ეცვლება. შეიძლება თუ დაუშვათ თქვენ არ ყავდათ არანაირი პარტნიორი და იყავეთ მარტო, შეიძლება შემოვიდეს ვიღაცის ცხოვრებაში, შემოვიმონათ სავესული. ეს ძალიან კარგი რაღაც არის, იმიტომ რომ აი სიყვარული შემოდეს ამ ქალმა დაიმსახურა ეს სიყვარული. Там комфортули уртиртба онда кондас, гайгет комфортули уртиртба. Индро, аку кое ки идзахта ро, витом агар зала маку ко агар сиқварули минда, агар царапери маграм, индро я нахат рам хла нервиулу багадаит ана, ама дамиан мада, камуди сам, мдгомари обидан, ай рагат сидзлери с полубзда, ану акралис мирасас ке обне бетрот саде, тундат элементарули, кола за элементарули салон шимидет, თქვენი კიდან რო გამოხვალთ უკვე სხვა ენერგიებით იქნებით შევსებული, გაიგეთ? აი სხვა ენერგიებს რო უკვე შეისრუდავთ, უკვე სხვანაირიც იქნებით, გაიგეთ? აი ესეთ მდგომარეობაში არ იქნებით. ანუ თითქოს დაინახავთ თქვენ თავს სულ სხვანაირად, ანუ მე სულ სხვა რამის ღირსი ვარ, მე სულ სხვანაირი ვარ, გაიგეთ? ანუ მე მინდა სიცოცხლე, თითქოს და აი ასე ამ შეისუნთქავთ ამ ახალ რაღაცნაირად ენერგიას, გაიგეთ? და ამას რო შეისუნთქავთ თქვენ და თქვენ თავს რო დააფასეთ, მე რა თქმა უნდა უკვე ასეთ მდგომარეობაში კი არ იქნებით, რომ ისე რა ქვია, ანუ აქ არ იქნება ეს დაუშვოთ, რომ აქაც ქალი თავს ეტყობს, თუ თქვენ ახლა მეტყვით, რომ მე არ შემიძლია, მე არ მინდა სიყვარული, მე არ მინდა არაფერი, აქ არის თავის მოტყუება, ძალიან კარგად გინდათ, ძალიან კარგად გინდათ და გინდათ, რომ ეს ადამიანი არა მხოლოდ თქვენთან მოდიოდეს და აი ვისაც ყავთ დაუშვოთ და სიყვარული გიხსნას და მეტი არაფერი არ აკეთოს, თქვენ გინდათ საქმე და ეს მართლა ჩვენ ხომ ნახათ წინაც ახლა რომ იყო გაშლა, რომ ის რა ქვია, ეს ადამიანი უკვე სხვანაირად გამოავლენს თავს თქვენს ცხოვრებაში, სულ სხვანაირად, გაიგე? არ ვიცი, ახლა აქ რაღაცნაირად აი პასუხისმგებლობა უნდა თუ რაღაცა, აი ნახეთ ერთმანეთთან როგორ ხართ, ხო? Так, აქაც ნახეთ, აჰა, აი ნახეთ როგორ არის, როგორი თემა არის, აი აქა თქვენ როგორც ერთი ენერგია არის, ეს ერთი ორი, ორჯერ, ხო? ორჯერ, კი. Ай, где? Мовита. Эса Дамианец, рагаца, когда цкотели басми и хэпс. Так. Ах, туда уж, от конда, ткен раме. Адамиантан, ромелец, ткен гиквар, ту раме, конда, ткен, ткуда уж, там пауза, ан гауге броба, ан рагаца. Ах, эхла, рагаца, самушал, сатчатат, аман, да, пикра, ну, чун, ховнах, эхла, и кац, цинаме, наши, да? А коммуникация агдгеба. А коммуникация агдгеба. Ки, ак сиқварули агдгеба. Ки батоно, ки гатоно, ки ба. Ткен гаймарчут. Ме шемизлеу ткуару, ак калма гамоиара. Залин ртули гза. Да гаймарчуа. Арвице ха, ткен ам брзолаши. Ткен гаймарчут. Ме шемизлеа гитхра. Да эс каци магас агиярбс. Да эс цулилебебе ромелит сикнеба, хо? Თქვენ ცხოვრებაში, ხო? აი ეს ცვლილებები. ეს უკვე იმას ნიშნავს, თქვენ გამარჯვებას ნიშნავს. ანუ თქვენ თქვენი სიბრძნით, თქვენი ტვინით, რავიცით, თქვენი ქმედებებით, თქვენი სულ ყველაფერ თქვენ გამოიმარჯვეთ. თქვენ გამოიმარჯვეთ სიყვარულში და დაამტკიცეთ, რომ მართლა ნამდვილი დედოფალი იმპერატრიცა ხართ, ნამდვილი და შეგიძლიათ რომ ყველაფერი გააკეთოთ იმისათვის, რომ ეს, ანუ ეს სიყვარული შეინარჩუნეთ, იმდენი სამუშაო ჩაატარეთ. აქ მართლა ძალიან კარგი პოზიცია არის, მართლა ძალიან კარგი პოზიცია არის. კი ბატონო,
აი თქვენ გააჩუნეთ, ანუ даже ღმერთს დაგეხმარა, იმიტომ რომ ანუ თუ რამე ხერხი ქონდათ, თუ რამე იცოდეთ, თუ რამე შეისწავლეთ, თუ ყველაფერი გამოიყენეთ თქვენ და გამოი ანუ ტრანსფორმაცია გაიარეთ ოჩახ, ოჩახ და სტაბილურობა შემოიტანა ეს ტრანსფორმაცია თქვენ ცხოვრებაში, ანუ შემოიტანს თუ არ შემოიტანე ვიღაცასთან, რადგან მასე უკვე შემოიტანა ან შემოიტანს. გაიგეთ რა ხდება? ანუ აქ შემიძლია გითხრათ, რომ პირად ცხოვრებაში მართლა დიდი ცვლილებები გექნებათ, მართლა შეიცვლება თუ მართო ხაი თქვენ გააკეთეთ მართლა სულ ყველაფერი. აქ ეს მაგარი ქალის პოზიცია არის, რომელმაც იმენა იმუშავა, იმუშავა ძალიან ბევრი, იმუშავა თავის თავზე, ამ ურთიერთობაზე და მართლა გაემარჯვა და კარგი გამოცდილება შეიძინა, გაიგე თავის ცხოვრები, თავის ცხოვრებაში უკვე ეცოდინება, თქვათ, შემდეგ შემთხვევაში თუ დაუშვებ, როცა მე კიდე რამე ეტაპები დაიწყება ეგეთი მომენტების, უკვე იცეს რა უნდა გააკეთოს. კი. Ну, а как лагвачунебен исро, эхла шансы гэдзлевет, ро цкна арат мшвидат игот. Ано, киде могэцэ шансы, ан трансформация уго дамтаврда, да уго даэцкэба, а киде ай сихарули, да, ано, схва, схва, ай, гургур гитхрат. Ано, эс трансформациядан ро гамохвэдит, уго сасихарулу, могэцэ шансы, ჯერკი ჟირიცაკი არ გვეუბნება როგორ, ну беді შეიცვალა, ხო, კი ბატონო, თქვენმა სიბრძნემ შეცვალა беді თქვენი, გაიგეთ? კი ბატონო. Да იქნება აი ხა, თქვენ განიკურნეთ ეს თემა. თქვენ განიკურნეთ, თქვენ აი რაღაცა სიმშვიდე, სიყვარული და აი დიდი ხანი იქნება ეხლა ეს სიტუაცია. ანუ ზოგისთვის თუ დაუშვათ თქვენ ჭკუა მართლა გამოიყენებ და ეს იქნება მართლაც შეიძლება გითხრათ რომ ურთიერთობაში აი კაი ხანი გექნებათ, კარგი ნორმალური დალაგებული ურთიერთობა სიყვარულში ყველაფერში, იმიტომ რომ აქ უძლიერესი გაკვეთილი გამოიარა თქვენ და მე შემიძლია ვთქვა რომ აქ ნახევარი წელი ზოგი ახლა უფრო მეტი ხანიც მიდიოდა აი ამ რთული გზით, აქ ძალიან დიდი ტკივილი გამოიტანა, გადაიტანა ადამიანი უდიდესი. იმიტომ რომ ნახათ ახლა აქ აურიანიც იყო, მაგრამ სულ ყველა ხმალები რაც კი იყო გამოვიდა, გაიგეთ? ანუ ამდენი ელოდებოდით, ნერვიულობდით, შეიძლება აქ ეტირილიც იყო და რა ვიცი რა არისო, ხო, გულის ტკენები და ყველაფერი. ნახათ ეს გზა, ნახათ რა მაჩვენეს, რომ უკვე გამოვლილი გაქვთ, ანუ ყველანაირი ტკივილი, ხო? და აქ ვინს მართლა ჭკუა მოიხმარა, გეუბნებით, ა თუ არა და კიდე მოусვინეთ თუნდაც ეს ჩემი ვიდეოები, რომელიც მე ჩავწერე, თუნდაც წაიკითხეთ რამე წიგნი ფსიქოლოგიაზე, ხო? ანუ ყოველ შემთხვევაში აქ კარმეული გაკვეთილი ადამიანმა დაასრულა ხუთიანზე. აი შემიძლია გითხრათ. ხუთიანზე და სამომავლოდ, აი წავიდა სამომავლოდ სიყვარულში. გეუბნებით, ნახეთ თან დაიმსახურა, დაიმსახურა ამ ქალმა თავისი სიყვარული დაიმსახურა. იმიტომ რომ ყველაფერი გააკეთა სწორედ. აჰა, всё, ამით ახლა მე რაღა უნდა? რაღა უნდა ვთქვა? ადამიანი, აი, ადამიანი თქვენი მოდის სუფთა სიყვარული თქვენს, თქვენთან, რომელიც დუმდა, იმიტომ რომ ეგაც დაფიქრა, ну, აი ეს კარტი ხედავთ, მეორდება. რაც მე თქვენ მოგიყვებით, ნახე, რამდენის შეხავდი და მაინც იგივე გამოვიდა. აი ასეთი იყო ჩემო ლამაზებო ჩვენი გაშლა, რაც მე გითხარით, რომ სამომავლოდ ან თქვენ თუ არ გამოიარეთ ჯერ ეს არ ხდება, ესე იგი ამ ერთის განმავლობაში უნდა დასრულდეს თქვენი აი ესეთი ტკივილები. გაიგეთ რა ხდება? გეუბნებით ახლა თუ კიდე არ იცით როგორ და რანაირად, კი ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია დევს ყველა ვიდეოს ქვეშ, მომმართეთ და მოგეხმარებით. თუ უკვე იცით და ამ გზაზე გახართ, კი ბატონო, მიდით და აი მართლა გააკეთეთ ახლა, მიიყვანეთ ბოლომდე რა, მიიყვანეთ ბოლომდე და აქ მართლა გეუბნებით ახლა აგერ კარტი თქვენ ხო იცით რომ ჩვენი კარტი ახლა რამდენ გოგოებს უკვე ნახეთ მოუწერია, გინდათ პირადში ჩვენთან, გინდა აქაც კომენტარიებში რომ მართლა დაუბრუნდათ თავისი პარტნიორი რამდენს და მადლობას გიხდით გოგოებო რომ მართლა რო წერ თქვენ და ეს მართლა აქ არა მარტო ის რომ აი მე რა მაგარი ვარ და რო გეუბნებით და ეს სრულდება, არა, ეს გოგოებისთვისაც კარგია რომ იმიტომ რომ იცით რა არის, არის ახლა ადამიანი, რომელსაც ნუ თქვა ახლა კი უყურებ, მაგრამ არ ჯერა, ხო?
მაგრამ როცა შედეგი არის და თქვენ თვითონ რო წერთ და ეუბნებით რომ გოგოებო მართლა ასე მოხდა, ხო? იმიტომ რომ თქვენ დაუშვეთ ახლა, ну რაღაცა გააკეთეთ კარგი, ამ თქვენი გაკეთებული კარგი, რასაც რა გეუბნებით, სურათს უნდა გააკეთოთ და მართლა იქნება ცვლილება გოგოებო, მართლა. აი ეს არის უკვე როგორი კარტი, როცა ადამიანი უკვე უნდა გამოვიდეს, როგორ აღარ შემიძლია, ეს არის როგორი ზოგჯერ როგორ არის იცით? აი გინაც საქმეში, გინაც ნებისმიერ სიტუაციაში ადამიანი, როცა აი ეს კარტი ძალიან მიყვარს, მე რატო ხოლმე ძალიან ესეთი რთული კარტია, მაგრამ ეს ნიშნავს რას? როცა ადამიანმა ყველაფერი რაცაც მაგას შეიძლება ყველაფერი გააკეთა, მაგრამ უკვე აი მარტო ელოდება რომ ღმერთი რომ დამეხმარება, მაღალი ძალები რომ დამეხმარებენ და მართლაც რომ ეხმარებენ და გამოყავთ. აი ამ დროს როცა არის ადამიანი უკვე დროს მდგომარეობაში, ზოგჯერ ადამიანი ნებდება და ან გამოდის ურთიერთობიდან, ან წყვეტს რაღაცას და აი ზუსტად ამ პატარა წყაბზე რომ კიდეც რომ გამოეჩინა ამას თავისი სიბრძნე ან ქალს, ხო? გაემარჯვებდა. აი ეს ხარ, აი ეხლა ხარ, აი აქ თუ ჯერ არ არ ხარ გამოსული აქედან, აი ეხლა ხარ აქ. თქვენზე დამოკიდებული. გააკეთებთ იმას, რასაც ჩვენ ახლა აქ რასაც საუბრობ და კარტი რასაც გვირჩევს, მართლა გეუბნებით რომ თქვენ გაემარჯვეთ და მართლაც გერეთ მართლა კარგი მომავალი მაგ პიროვნებასთან, რომელიც თქვენ გიყვართ. არა და კიდე იქნება ასეთი თანჯვა. გეუბნებით შემდეგი პარტნიორის შევა, შემოვა თქვენ ცხოვრებაში და იგივე გაკვეთილი დაიწყება თავიდან, სანამ აი ეს ციკლური თემა იქნება, სანამ არ ისწავლეთ. აქ ადამიანი ისეთია, ვინც ისწავლა. ისწავლა და მიხვდა. იმიტომ რომ გეუბნებით, უსმინეთ პარტნიორს, უსმინეთ პარტნიორს. ის გეუბნებათ რა უნდა შეცვალოთ. Всё. Как вот с Беврем, и ухар ხარ ძალიან და მიხარი რო ჩვენთან ხართ.